ანაგდობთ გამოშვებას. გორში ამხანაგური საფეხბურთო მატჩი ამხანაგური შედეგით დასრულდა. ერთმანეთს ძირითადად ეთიკურად ოსი სპორტსმენები დაკომპლექტებული ცხინვალის კლუბი ლიახვიდა მთავრობის წევრებისა და ვეტერანი ფეხბურთელებისგან შემდგარი გუნდი თბილისი დაუპირისპირდნენ. მიუხედავად იმისა, რომ თბილისის კარს შინაგან საქმეთა მინისტრი იცავდა, ალექსანდრე ჭიკაიძეს რამდენიმე ბურთი მაინც გაუტანეს. თბილისის კაპიტანმა ირაკლი ღარიბაშვილმა პრემიერ-მინისტრმა კი პირველი ტაიმი საკუთარი გუნდის, მეორე კი ცხინვალის ლიახვის შემადგენლობაში ითამაშა. Urtma de moedan ma ori gunditis, sportuli tumca mainz politikurat ganshovebuli ideis garshemo gaertiana. Uchoulo matchi araperi ikneba da romare randomime garemoeba. Osliani pauzis shemdeg tskhinvalis liakhma pirvelad itamasha da tanats im gundis tsinaagmdeg sadats veteran pegburtelta da ministrta shemadgenlobas 10 nomeri maisurit kreqnis premier ministri kapitnobda. Ცხინვალის ლიახვი გოლი სტადიონზე პირველად სწორედ დღეს შეიკრიბა. გუნდის აღდგენის იდეა თავადი ფეხბურთელებს გაუჩნდათ, რომლებიც ცხინვალსა და ვლადიკავკაზში ცხოვრობენ. ლიახვი, რომელიც დღეიდან საქართველოს პირველობაში თამაშს გეგმავს, ძირითადად სწორედ ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსული ეთნიკური ოსი მოთამაშეებით დაკომპლექტდა. Ქართველები და ოსები ერთ გუნდში ვთამაშობთ, სადაც ძალიან მეგობრული ატმოსფეროა. ყველა თამაშზე მოსაგებად გავდივართ. პრობლემები იყო ცხინვალში, ასევე მათი გამოსვლა იყო აი კიდევ ერთხელ გიმეორებ ძალიან დიდ სიზნელებთან დაკავშირებული და ვიცი მათ გარისკეს ჩვენი ერთად ყოფნისთვის. ლიახვის პირველი ამხანაგური შეხვედრა საკმაოდ დაძაბული გამოდგა. სამთავრობო გუნდის შთამბეჭდავ შემადგენლობაში მინისტრებს ამჯერად განსხვავებული საქმე ერგოთ. შეტევა 11 ნომრით მოთამაშეს სპორტის მინისტრს დაევალა. დაცვა ენერგეტიკისა და გარემოს დაცვის მინისტრებმა ჩაიბარეს. კარიკი ალექსანდრე ჭიკაიძემ, რომელმაც სამთავრობო გუნდი ლიახველთა არაერთი შეტევა ისწავლა. Ministra kabinetis im tsevrebma ki romlebis politikur tskhovrebashi kartul osuri dialogis tsinakhazde tamashoben amjerat tribunaze jdoma archies matchoris iqo paata zakareishvilits romelis rogorc moguianebit gairkva aratana partielebs arabet storet tskhinvalis liakhs gul shematkeurobda martla khatsebuli vara osi ფეხბურთელების შემართები და მონდომები და გაწოდებებს რაც მიიღეს და თამაშობენ ქართულ გუნდში. ამიტომ რა თქმა უნდა მე მათ გულს გულშემატკივრობ. თამაშის პირველი ტაიმი მინისტრების უპირატესობით დასრულდა და ტრანსფერმაც არ დააყოვნა. პრემიერ-მინისტრმა სამთავრობო გუნდის კაპიტნის სამკლაური საკუთარი სურვილით გაცვალა ლიახვის 10 ნომრიან მაისურზე და უკვე ცხინვალელთა რიგებიდან შეუტია პოლიტიკურ თანაგუნდელთა კარს, რომელიც ჰეტრიკით აიღო. ძალიან კარგი განწყობა იყო. მეუზნობდი სიყვარულს და მოდიოდა იქიდან მეგობრობა და სწორედ აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ გადავსულიყავი მეორე ტაიმში გადავსულიყავი მათ ფარეს და მე მგონი ძალიან კარგი მეგობრული თამაში გამოვიდა და ჩვენ გვაქვს უნიკალური შანსი დღეს რომ რეალურად დავიწყოთ ნდობის აღდგენა ჩვენ შორის ჩვენ არ გვინდა ჩვენს ძმებთან უსებთან აფხაზებთან ტრობა ჩვენ გვინდა მათთან ძმობა და სწორედ დღევანდელი თამაში იყო ამის ნათელი დემონსტრირება საბოლოოდ ამხანაგური თამაში ამხანაგური ანგარიში 4-4 დასრულდა. შედეგით მაყოფილები იყვნენ როგორც მოთამაშეები, ისე მინისტრები და გუნდის გულშემატკივრები. პრემიერი ბომბარდირი გახდა, საუკეთესო თავდასხმა ყავდა ხარიბაშვილი დემეტრაძე იაშვილი, ჭიკაიძე კარიფში საუკეთესო იყო პირველ ტაიმში, არც ერთი ბურთი არ გაუშვია და ძალიან მაღალ დონეზე ჩაატარა შეხვედრა. სპორტი აერთიანებს ყველას. სპორტი არის ის მექანიზმი, რომელთა ჩვენ შეგვიძლია საუბარი ერთმანეთთან. თამაშის დასრულების შემდეგ გუნდებმა ერთობლივი ფოტოც გადაიღეს. ხვალიდან მინისტრთა კაბინეტი უკვე ჩვეულ პოლიტიკურ ცხოვრებას დაუბრუნდება. ცხინვალის ლიახვი საქართველოს პირველობისთვის თამაშს არა პოლიტიკურ, არამედ სპორტულ ლიგაში გააგრძელებს.